უკრაინის სამიტის შემდეგ კიევი და თბილისი დასავლეთის და რუსეთის პოზიციას შორის ხაფანგში აღმოჩნდნენ, როგორც ნატოს მომავალი წევრები ალიანსის დაცვის გარეშე. 4 თვის შემდეგ პუტინის ტანკები შევიდა ჩრდილოეთ საქართველოში. კითხულობთ Financial Times-ის სტატიაში. გამოცემა იუწყება, რომ საქართველოში შეჭრის და ყირიმის ანექსიის შემდეგ ნატომ ხოლო დაგმოდა მცირე რამ გააკეთა მოსკოვის დასაჯელად. ამავე სტატიაში მოყვანილია ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის მოსაზრება, რომ რუსეთის მეზობელი ქვეყნებისთვის ყველაზე საშიში ადგილი ნატოს მოსაცდელ ოთახში ჯდომა. ჩვენ ზუსტად ასე გავაკეთეთ 15 წლის წინ საქართველოს სადა Украинастан мимართებით აღნიშნა დიპლომატი. In the end the alliance decided to in effect